Nino Menteșașvili. Საერთაშორისო და ადგილობრივი გადაზიდვების და მიწოდების ჯაჭვის სერვისების უზრუნველყოფის კომპანია FedEx-ის წარმომადგენლობის დირექტორი. ბიზნესის ადმინისტრატორი 30-წლიანი სამუშაო გამოცდილებით, ბოლო 21 წელი აღმასრულებელი დირექტორის პოზიციაზე. არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის და იურიდიული ფაკულტეტების კურსდამთავრებული. ასევე მიიღო მაგისტრის ხარისხი ბიზნესის ადმინისტრირებაში შეფილდის უნივერსიტეტში დიდ ბრიტანეთში. არასოდეს დანებდა და აუცილებლად ნახავ როგორ ნებდებიან სხვები, მარგარეტ ტეტჩერი. Მოგესალმებით, ეთერში რუბრიკა ბიზნეს ლიდერები. მე მისი წამყვანი გიორგი ბურდული ვარ. დღეს ხუთშაბათია და კიდევ ერთი საინტერესო ინტერვიუ გველის. ამჯერად ჩემი სტუმარი იქნება FedEx-ის წარმომადგენლობის დირექტორი ნინო მენთეშაშვილი. ნინო, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ რუბრიკის სტუმარი. მოგესალმებით, გიორგი, მე მოესალმები მაყურებელს. თქვენ ამ სფეროში ძალიან დიდი გზა გაიარეთ, თუმცა საინტერესოა დასაწყისი, სულთავიდან როგორ დაიწყეთ. გიორგი, მუშაობა ძალიან ადრე დაიწყო. უნივერსიტეტის დამთავრებისთანავე უკვე სამსახურს ვეძებდი. Da, ეს ის დროა, როცა აი კომპიუტერი და ინგლისურის ცოდნა უკვე ძალიან კარგ სამსახურს ნიშნავდა. კომპიუტერის ცოდნა Windows-ის ჩართვა. კი, კი, არა, Windows-ით და Norton-ით, მაშინ Norton-ით იყო. Და მაგ დროს დავიწყე მუშაობა. მუშაობა დავიწყე ჩემთვის აბსოლუტურად უცხო კომპანიაში და ეს იყო TNT-ის წარმომადგენლობა საქართველოში, TNT Express იყო ესეთი ბრენდი ჰოლანდიური, რომელიც გადაზიდვებს ახორციელებდა მსოფლიოს ექსპრეს გადაზიდვებს მსოფლიოს ყველა ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც გააკეთეს წარმომადგენლობა. მე მუშაობდი ჩვეულებრივად, ყოველ შემთხვევაში დავიწყე ოპერატორად მუშაობა. ოპერატორი ნიშნავს, რომ მთელ ამ ექსპრეს გადაზიდვის საოპერაციო სისტემას ვაკეთებდით. მე მინდა აქ აღვნიშნო ძალიან ესეთი რთული პერიოდი, როდესაც ჩვენ ეს იყო 90-იანი წლები, საერთოდ დენი არ გქონდა, ალბათ იცით. არ ქონდა არანაირი ცივილური სამყაროსთან შეხება ფაქტიურად და უცებ მოგვიწია კომპანიასთან ურთიერთობა ჰოლანდიურ კომპანიასთან, რომელიც თავიდან ბოლომდე ციფრულ ტექნოლოგიებზე იყო აწყობილი. მთელი საოპერაციო სისტემა იყო ციფრულ ტექნოლოგიებზე აწყობილი და სიმართლე გითხრათ, მანდ გამიჩნდა პირველად ჩემი ქვეყნის წარუმატებლობის კომპლექსი. იმიტომ რომ ადამიანებს რომ ხედავდი უკვირდათ ის რომ ინტერნეტი არ გქონდა 24 საათიანი და დაილაფით ვახერხებდით მონაცემების გადაცემას ხან ფაქსით და ყველაფერი ამასთან ერთად თან ეს ყველაფერი ძალიან უცხო იყო ჩვენთვის, მაგრამ ვცდილობდით რომ არ შეგვემჩნია. ანუ ნახევრად სწავლობდით და ნახევრად ვითომ ვიცოდით. ესე ვოპერირებდით ხოლმე და ну, რაღაცნაირად ვცდილობდით რომ დავწეოდით ამ ცივილურ სამყაროს, თუმცა ძალიან უცხო იყო. უცხო იყო მენეჯმენტი, როგორც ასეთი ცნება, რომელიც მაშინ გავიგე, რომ არსებობს თალკე მეცნიერება მენეჯმენტი. ეს სიტყვა მაშინ არც იყო საქართველოში. ხო, საქართველოში არ იყო ეს სიტყვა. რა გასწავლოთ პირველმა შეხებამ ჰოლანდიელებთან? რა იყო ყველაზე ისეთი დასამახსოვრებელი გაკვეთილი? დისციპლინა, ძალიან ძალიან მკაცრი დისციპლინა და აუცილებლად იმის გაკეთება იმ წუთას, რისი გაკეთებაც საჭიროა იმ წუთას. წარმოუდგენელიყო ეს ჩვენი ბიზნესიც ზოგადად დღესდღეობისაც ეგეთია, რომ ექსპრესი ქვია, ექსპრეს გადაზიდვა ქვია, ანუ ჩვენ ფაქტიურად დრო არ გვაქვს ხვალისთვის, მოსაფიქრებლად, ანუ პრობლემა იმ წუთას უნდა გადაწყდეს. და ეს პრობლემები მაშინდელი პერიოდისთვის იყო წარმოუდგენლად გადაუწყვეტი. იმიტომ რომ აი მაგალითისთვის რო გითხრათ, ხო წარმოგიდგენიათ რანაირი საბაჟო ქონდა მაგ პერიოდისთვის მეკრთამეებით სავსე, კორუმპირებული და გიწევდა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ტვირთების გაგზავნა ან მიღება. ხელოვნურად შეფერხება ხდებოდა. ხელოვნურად შეფერხებული ტვირთები და ამ ყველაფერის პრობლემას ეჯახებოდი ასე პირისპირ. რთულმა პერიოდმა უდნავ გადაიარა შემდეგ და როგორ განვითარდა თქვენი კარიერა? შემდეგ ნელ-ნელა გავიზარდეთ. გავიზარდეთ ეკონომიკა, ეცით ჩვენი ბიზნესი ესეთია, რომ ეკონომიკურ ზრდაზე ძალიან რეაგირებს ზოგადად. როგორც კი საქართველოში ჩდება ახალი ბიზნესი, როგორც კი არის ეკონომიკური ზრდა, ჩვენს მეტი საქმე გვაქვს. შესაბამისად, ნუ განვითარდა მეორე ტექნოლოგიები. ძალიან საინტერესო პერიოდი იყო საბაჟო კანონმდებლობის რეფორმირების პერიოდი, როდესაც ჩვენ პირადად მონაწილეობდით, მე მაგალითად პირადად მონაწილეობდი ფინანსთა სამინისტროს შემუშავებულ კანონპროექტის დანერგვაში.
პირველად მენეჯერ პოზიციამდე როდის მიხვედით? არასდროს არ მიფიქრია, რომ რატომღაც ეს ჩემს შეცდომაც არის ალბათ ცხოვრებისეული, რომ კარიერა უნდა შემექმნა. უბრალოდ, როდესაც დავიწყე მუშაობა ამ კომპანიაში, რაღაც განცდა ქონდა, რომ საქმე უნდა გვეკეთებინა. Da, გამოდიოდა ისე რომ კიდევაც გითხარით რომ ეს სწრაფი დინამიური მუშაობა რაღაცები და როდესაც ყავდა თქვათ აი ჩემი ხელმძღვანელი ამბობდა ხოლმე დირექტორი რომ არა ეს არ გამოვა და განცდა მქონდა რომ უნდა გამოვიდეს დღესაც ასე ვარ იმიტომ რომ რაღაცნაირად დანებების მომენტი არ მაქვს დღესაც მოვისმინე ესე სიტყვა თქვენგან არ არსებობს არ გამოვა. ხო, არ გამოვა. ამიტომ რაღაცნაირად ვცდილობდი, რომ ყველაფერი გამომეყვანა. Და პრინციპში გამოდიოდა კიდევაც 100-ია ზოგადად ცხოვრებაში, თუ არ დანებდები და თუ იბრძოლებ, გამოდის. ბოლოს გამოდის. Და ასე აღმოჩნდი ხელმძღვანელ თანამდებობაზე, ამ ყველაფერ გამოწვევებთან ერთად ცირთულე აღმოჩნდა საქართველოში მენეჯერულ პოზიციაზე მუშაობა. განსაკუთრებით მას შემდეგ რაც გავხდი დირექტორი, ქალისთვის ეს კიდე ცალკე გამოწვევა რეალურად, იმიტომ რომ მე აი მქონია შემთხვევა რომ ოფისში ვიღაც მოსულა, ძალიან კვალიფიციურად ამიხსნია, მილაპარაკია, მიკონტაქტია და მე რო თქვენს რომ კაცი არავინ არ არისო და ველაპარაკო, რაღაცნაირად აქმა ძალიან უჭირდათ. ეს საინტერესო ადრე უფრო ხდებოდა თუ დღესაც ხდება? დღესაც ხდება, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ძალისხმევა გჭირდება იმისთვის, რომ თავი დაიმკვიდრო. მაგრამ რასაკვირველია ისე არა, როგორც ვთქვათ 90-იანებში და შემდგომ პერიოდში ხდებოდა, ასე არა. კომპანიის ხელმძღვანელს რა უნდა გამოძიოდეს, რას უნდა ახერხებდეს, ის რა უნარები უნდა ქონდეს ან რა თვისებები რაც შეიძლება რა არის? ეს რა არ მიყარს სიტყვა ხელმძღვანელი. ზოგადად, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ თუ ხარ ხელმძღვანელი წარუმატებელი ხარ. იმიტომ რომ უნდა იყო აუცილებლად team leader-ი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ შენ ხარ პროცესში ინტეგრირებული თუ გასცემ ბრძანებებს. აი ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა და ისეთი გუნდისთვის, რომელიც თქვათ ჩვენ ყავს, რომელსაც ესეთი ძალიან სწრაფი დინამიური გადაწყვეტილებების მიღება უწევს და პასუხისმგებლობების გაზიარება. ანუ ჩვენ ფაქტიურად ასე ვმუშაობთ, იმიტომ რომ მე არ მიმაჩნია, რომ ვარ რაღაცა კუთხით მათი უფროსი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყოფილა, როდესაც მათ შეცდომებს ვიზიარებ და არ ვთვლი რომ ის მათი შეცდომა, უბრალოდ ყოველას ერთად შეცდომაა, როცა მოგდის შეცდომა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ ეს იგრძნონ და იცოდნენ რომ ხარდაჭერილი არიან. თქვენ мотиваცია ახსენეთ და როგორ შეიძლება რომ გუნდს мотиваცია აუმაღლოთ? თქვენი გამოცდილებით. ყოველაზე კარგი გზა რა არის? ყოველაზე კარგი გზა რა თქმა უნდა, ყველა გზა მაინც მე ეკონომიკურ წახალისებამდე მიდის, ფინანსურ წახალისებამდე მიდის, მაგრამ მე ძალიან ზუსტად ვიცი, რომ არც ერთი სპორტსმენი, როდესაც მედლების ჩამოკიდების დროს პოდიუმზე დგას და მედალს იღებს, ის არ ფიქრობს იმ წუთას ფინანსურ ანაზღაურებაზე. იმ წუთას მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი მოტივატორია აღიარება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად მენეჯმენტშიც, იმიტომ რომ ადამიანები იყვნენ აღიარებულები იმისთვის, რასაც აკეთებენ. შეცდომები და ფეილები თუ ქონიათ, მარცხები? კი, როგორ არა, შეცდომები ძალიან ბევრი ქონია. თავარი შეცდომა, ალბათ, რისთვისაც მერე ძალიან ბევრი ხანი, რამაც ძალიან დიდი კვალი დააჩნია ჩემ ცხოვრებას, ჩემ კარიერას, ზოგადად, ანუ ახლა არ მინდა იფიქროთ, რომ ძალიან დაჩაგრულად გვზნობ თავს, მაგრამ ზოგადად იყო ამბიციის არარსებობა. ანუ მე არ, აი თავიდან გითხარით კიდევაც, არასდროს არ მინდოდა, რომ არ მქონი, არ გამივლია აზრად, რომ მე ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ მე რაღაც პოზიცია ზეკნება, ანუ ვიღაცამ უნდა მაღიაროს მე, ვიღაცამ თქვას რომ ой რა მაგარია. ანუ ეს გრძნობა არ მქონდა საერთოდ. უბრალოდ მქონდა მოვალეობის შეგრძნება, მქონდა იმისი განცდა რომ შემიძლია ეს გავაკეთო და რატომ დავაკლო, გავაკეთო. და სამწუხაროდ გარემო, ჩემ გარშემო მყოფმა ადამიანებმა ეს
მიიღეს ისე როგორც თითქოს ასეც უნდა იყოს, ანუ ეს არ არის თქვათ განსაკუთრებული თვისება ლიდერისთვის, არ არის თქვათ რამე განსაკუთრებული, არავინ არ არის მის და ძალისხმევას არ მოითხოვს. ხო, ძალისხმევას არ მოითხოვს და ძალიან დიდი შეცდომა იყო. საინტერესოა ამ ყველაფერს რატომ აკეთებთ? აი დღეს დღევანდელი გადმოსახედიდან თქვენთვის მოტივაცია რა არის? ან თქვენი მთავარი ღირებულებები რა არის როგორც ლიდერის? ერთხელ თქვი რომ აი წეღან გითხარით რომ როცა რაღაცას გრძნობ რომ შეგიძლია გააკეთო, წარმოუდგენელია რომ არ გააკეთო. ძალიან რთულია, ანუ ჩემთვის ახლა მაგალითად რაღაცა მომენტები არსებობს ხოლმე რომ აი ამ დინამიკაში ჩართული ყოველდღიურ რუტინაში და კომფორტის ზონაში შესულმა არ დაკარგო სიახლეების განცდა, არ დაკარგო თქვათ შემდგომი განვითარების სურვილი და იყო ანუ რაღაცნაირად არ გახდე ძველი თაობის ადამიანს არ ვიტყვი, ძველი თაობის წარმონაქმნა, ანუ კომპანიას გულისხმობ ამ შემთხვევაში. და ბოლოსკენ თქვენს სამომავლო გეგმებზეც რომ გითხრათ. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, გადავწყვიტეთ, ეხლა გვაქვს ძალიან დიდი და ახალი პროექტი, რომელიც საქართველოში არის უნიკალური, ანუ რო გითხრათ მსოფლიოში ეს ნოუ-ჰაუ არ არის, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო ამ მიწოდების ჯაჭვის სისტემაზე დგას, მაგრამ საქართველოში არ აღმოჩნდა თურმე მიწოდების და ჯაჭვის გამართული სერვისები. შესაბამისად ძალიან დიდხანს ვითანამშრომლეთ ამერიკის განვითარების ფონდთან, DFC-სთან, რომელმაც გამოყო ჩვენთვის თანხა და ვაშენებთ ახალ საწყობს კონკრეტულად სხვა პროფილისთვის, ანუ ეს არ იქნება ექსპრეს გადაზიდვები, ეს იქნება საწყობი და საწყობთან დაკავშირებული მომსახურებების ყველა ტიპი, ეგრეთ წოდებული მიწოდების ჯაჭვის კლასიკური მოდელი. წარმატებები მინდა გისურვოთ და დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. მადლობა თქვენ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო რუბრიკა ბიზნეს ლიდერები, რომელიც ეთერში ხუთშაბათობით გადის. დღეისთვის ამით დავასრულეთ და მე გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე.